გარყვნილებაზე რო არის საქმე, აი მიმდგარი. აი გამოდის, აი ტელეეთერით აი ეს ვაჟბატონი ზაზა ბურჭულაძე. ეს ვაჟბატონი არის მამუკა ხაზარაძის დაჯილდოვებული პრემია, ესე საბა არსებობს, ეს კაცი დააჯილდოა. აი გამოვიდა იმ დღეს, აი ხა ეს ძალიან აქტიურობს ეს კაცი და ამაზე კი ვილაპარაკე ერთხელ და კიდე დაუბრუნდები. და გამოვიდა და ნახეთ განცხადება გააკეთა. ხელები ბიჭებო, ძირითადად ბიჭები არიან, იმიტომ ვამბობ ამას. ახალგაზრდებო, შვილებო, ძმებო, მამებო არ ჩამოყაროთ ხელები, იმიტომ რომ ჩვენ თქვენ გვერდით ვართ და რაც თავარია თქვენ დიდხანს არ გაჩერდებით მან. როგორც კი ეს ალახის ბუდე ჩამოიშლება, თქვენ იქნებით გარეთ და თქვენ გერქმევად გმირებით, თუმცა თქვენ უკვე ხართ გმირები. რისთვის ბრძოლა ეს, რის წინააღმდეგ? არჩევნები ახსენეთ, არჩევნების 28 ნოემბრის განცხადების, რომელიც შეიძლება რაღაც ტენდენციის დაგვირგვინებად აღვიქვათ. აი ამ სისასტიკეზე პასუხი, ვინაიდან ეს თქვათ დაშლის და სისასტიკის შემდეგ მეორე დღეს როგორც წესი არაფრით ნაკლები ადამიანი არ იკრიბება რუსთაველის გამზირზე. აი ყველაზე მთავარი რისთვის ბრძოლას ვადევნებთ ახლა ჩვენ თვალს? დიანა, ჩვენ გვაქვს დრო, რომ ესეთ მოკლე პასუხი არ გაქვს, კი ბატონო, გვაქვს ზაზა. კეთილი, ჯერ დასაწყისში უბრალოდ იმის თქმა მინდა, რომ ძალიან ხშირად ვიმეორებთ ჩვენ, რომ რეჟიმმა წითელი ხაზი გადაკვეთა, აი წითელი ხაზი გადაკვეთა. 12 წელია გვესმის ეს და ცოტა შეიძლება ვიღაცები დაიბნენ, რომ როდის რა სისქისაა ეს ხაზი. ხო, არა, უბრალოდ ისეთი რაღაც გამოდის, რომ თითქოს ეს ერთი ხაზი კი არ არის, არამედ ხაზებია და საუბარია რაღაც საფეხმავლო გადასასვლელზე, ზებრას რო ვეძახით. ყოველგვარი წითელი ხაზი და ბორდო და შინდისფერი უკვე გადალახული, ყველა ფერის ხაზი გადალახულია. და ჩვენ მივადექით უკვე აი იმ ყავისფერ მასას, რასაც ეს ადამიანები ამაზე ცოტა ცალკე, რასაც მიირთმევენ დიდი კოვზით. ეს არის ბრძოლა გადასარჩენა. ეს არის სიკვდილ სიცოცხლის ბრძოლა პირდაპირ მნიშვნელობით. იმიტომ რომ მე დიდხანს მიჭირდა სწორი სახელი მომეძებნა ამ არსებებისთვის. იმიტომ რომ ერთი მხარე რობოკოპებს უწოდებს, მეორე რაღაც ბანდ დაჯგუფებებს, ესენი ჯერ ერთი რობოკოპი ეს არის დადებითი პერსონაჟი, ხო, ყველას გვახსოვს. ესენი რობოკოპებიც არ არიან და არც აი როგორ ვთქვა, რაღაცა უფრო მძიმე ლიტერატურიდან მინდოდა ანალოგია და გამახსენდა ფენომენალური სათაური, რომელიც ძალიან ჯდება თვითონ ბიძინა ივანიშვილს. ბიძინა ივანიშვილი არის არსება, რომელსაც აცვია ბრიონის კოსტიუმი, მაგრამ ამ კოსტიუმის მიღმა არის მკვდარი სული. ეს არის მკვდარი სული, რომელმაც ამოწოვა და ჩაუკლა სული ყველას, ვისაც მიწვდა. ახალ თაობას ემახსოვრება აი ეს ქალბატონ დიანა ტრაპაიძესთან, რომელიც ალბათ სააკაშვილთან შესახვედრად ემსადება, როგორც ყველა ნაც ჟურნალისტი ქალბატონი, ალბათ კბილი მოგონებები მასაც აქვს სააკაშვილთან დაკავშირებით და ესე იგი ეს ვაჟბატონი, აი ეს არარაობა მკვდარს უწოდებს ბიძინა ივანიშვილს, რომელმაც საქართველო გადაარჩინა. ადამიანს უწოდებს მკვდარ სულს, რომელსაც ებძვის დღეს ეს გლობალისტები, იმიტომ ებძვიან, რომ ბიძინა ივანიშვილი რომ არა, მე დარწმუნებული ვარ, დღევანდელი ხელისუფლება ვერ გაუძლებდა ამ წელს, იმიტომ რომ დღეს მეციხოვნე, მთავარი შემადუღებელი ყველაფერი იმისა, რასაც ქვია ეს ჩვენი ძლიერი რგოლი გაერთიანება არის ბიძინა ივანიშვილი. დღეს საქართველოს სწორედ ბიძინა ივანიშვილის გომელაურისნაირი ხალხი ამტკიცებს. თუნდაც ავიღოთ ბატონი გიორგი კანდელაკი, რომელიც მათ 7000 კაცი შეკრიბა გორში ერთ დაძახილზე, რომ მეტი საშუალება მისცეს 37-საც შეკრებდა და მან უამრავი ახალგაზრდა იხსნა თავისი აი ამ სპორტული კარიერიდან გამომდინარე, უამრავი ახალგაზრდა იხსნა იმისა, რომ გზას აცდენოდნენ, მათ მისცა მიმართულება ბოქსისკენ
და უფასო კურსები, უფასო სწავლება არის, ამ ბოქსის ჩენდება კიდე ახალი ცენტრები გორში და ხელისუფლებას უჭერს მხარს და აი ესეთი ადამიანები, აი პოლიტიკაში ბატონი ბიზინა ივანიშვილი, სამართალდამცავ სტრუქტურებში ბატონი გომელაური, სამოქალაქო საზოგადოება და სპორტში ბატონი გიორგი კანდელაკი, რომლის წყალობითაც არის, რომ ჩვენ აი მართალ სიტყვას გეუბნებით, იმიტომ რომ არა ის მე დღეს აქ ტელეეთერიდან თქვენ ვერ გესაუბრებოდით, რომ არა ის ბევრი ახალგაზრდა აცდებოდა გზას და სხვა მრუდეგზი წავიდოდა და მან თუ დღეს მაგალითად შიდა ქართლი ფეთქავს როგორც ჩემპიონების, როგორც ჯანსაღი ცხოვრების დასაქმებული და ჯანსაღ ცხოვრებაზე ორიენტირებული ახალგაზრდობა, ეს არის სწორედ გიორგი კანდელაკის დამსახურება, რომელიც თავისი სპორტული კარიერითაც, სამოქალაქო პოზიციითაც უჩვენებს ადამიანებს საითკენ უნდა დადგენ და არ არის ის ადამიანი, რომელიც რაღაცა კარიერა გაიკეთა, წარმატებას მიაღწია და მე ადგა და მოღალატეებს დაუჭირა მხარი. არა, მეგობრებო, აი ესეთი ადამიანები უნდა დაიქნეს დაფასებული, რომელიც სპორტშიც კაცები არიან და კაცობაშიც კაცები არიან და არაფერი არ ეშლებათ, თორე ჩვენ გვყავს აგერ ძალიან ბევრი სახელოვანი სპორტსმენი, რომლებიც მოღალატეების გვერდით განან და დადგნენ. აი ესეთი ხალხიც აქვს. ამიტომ ჩვენ ყოველთვის ვიდგებით იმ ხალხის გვერდით, ვინც პატრიოტები და ქვეყნისთვის ბევრს აკეთებენ და ისევ აი ამ ნაძირალას მინდა დაუბრუნდე. აი ამ არარაობამ პრემია საბას დაჯილდოვებულმა, რომელმაც ჯილდო მიიღო პრემია საბასგან, აი ამ ბურჭულაძემ, ზაზა ბურჭულაძემ, რომელმაც მკვდარი უწოდა ივანიშვილს, აი მინდა წარმოგიდგინოთ მთელი თავისი სიდიადით ეხლა ეს კაცი, იმიტომ რომ აი მოვაწყოთ ეხლა სახალხო აი რა ხალხი ყავს ეხლა ნაცმოძრაობას და ეს ხალხი, ეს ბავშვები ვის გვერდით განან მაინტერესებს. აი ესეთი ხალხის გონდა ვინ უწოდებს ივანიშვილის მკვდარსულს, აი ნახეთ. სახალხო მინეტი ისეთი იქნება რა მიმზიდველი ამ ხრი. რომ მოვაწყოთ ეხლა სახალხო ორგია არა ვთქვათ ისე. მინეტი რომ რეგიონის ჩემთვის ქალები ორ ნაწილად იყოფა. ვინც ყლაპავს და ვინც იგუბებს. დაკვირვებული ვარ, ვინც იგუბებს უკეთეს მინეთს აკეთებს. ვიდრე ის ვინც ყლაპავს. მაგალითად ბობო არ ყლაპავს, მაგრამ მინეთს ქალღმერთივით აკეთებს. რომ ვათავე პირისპერ მითევსება, გული კი ლოცვებით. აი ესაა ნამდვილი მინეტი. წმინდანთა დისციპლინა. პირში სპერმა, გულში ლოცვა, ხელში ყლერი. მიდგება, როცა ტუალეტში შევალ, საიდანაც ესესაა დედაჩემი გამოვიდა. არ სიამოვნებთ ბატონო ზაზა? არა, სიამოვნებ ძალიანაც. სიამოვნებ? ხელს მოვაწერ ეხლავე. მე მახსოვს დედაჩემი როგორ მაცმევდა ქალის კაბებს. რატოც და ქუსლიან ფეხსაცმელზე ვდგებოდი და მეც მომწონდა ეს და ვიპრანჭებოდი სარკეთს. ქართლის დედას ალბათ უნდა კონდეს რას დაეჭერია? პენისი უნდა ეჭიროს ვარიანტში. ქართველ ქალს არ უჭირა, როგორ არ უჭირავს? ვინც არის საქართველოში? ვინც მინდა რომ რაღაცა გადაცე. იბანავეთ. იწყნაურეთ. მე მგონი სასწრაფოდ უნდა მოვათავსოთ პატრიარქი ვოლიერში, როგორც მტაცებელი, დიდი მტაცებელი, ამაზე დიდი მტაცებელი მე არ ვიცი. რომ პოლიციელი არის ხორი და ის რადგან შემდგა ხარ, შეიძლება იყოს საღორი. გადი ქუჩაში, სამშობლო იღუპება. შენ კი ისევ ანძრევ. მიშას ხმაც მივეცი და ბოდიში მომითხოვია და ტრაქტორზე და არა, მაშინ ბოდიში მე არ მომთხოვია. იგივე ქართველები მახატში უარებს უყრით ხნა ჯვა ასე შემდეგ. დროზე ამჟამად მაცვია დინი, თუბინა ბავშვებია რეკლამას გავუკეთა და ჩავიწიო შარვანი ეს ერთი და ფორმები ბიგი. არა აი ბოდიში ხა მაყურებელთან აი ამ საზიზღრობა რო გავუშვი, მაგრამ ხო მე რო ხა მე მომეყოლა თქვენთვის ისეთი ეფექტი არის. ეს კაცია, ეს მართლა მგუტარია და ეს ბოდიში და მეპირფალოს რებს იძახის, ხო ხედავ. და ესეთი ხალხი გამოყავს ტევე პირველს, ჭუტა ვიზიას და ეს კაცი მიმართავს ჩვენს ახალგაზრდობას ქუჩაში დადექითო, გესმით? ვინ არის ამათი იდეოლოგები? აი ეს ბინძური ხალხი, ლევან ბერძენიშვილი, რომელიც ებძვის ყველაფერ ეროვნულს, ებძვის ლადო ასათიანს, ებძვის ერეკლე მეფეს, ებძვის სტალინს, ებძვის თამარ მეფეს, დავითს და ეს კაცი არის ამათი რაღაცა იდეოლოგი. და ეს ზაზა ბურჭულაძე, რომელიც ამ მამუკა ხაზარაძემ დააჯილდოვა თავისი საბათი. მამუკა, შენც მეპირფალოსე ხარ? შენც ესეთი ისა ხარ, რა ქვია ადამიანი, როგორ შეიძლება კაცმა ესეთი ბინძური არწება დააჯილდოვოს, ხალხო?
შეიძლება ხალხო ესეთი რამე? აი გაგიგია და ეს რომ ბიძინა ივანიშვილზე ლაპარაკო პირი გამოირეცხე, yani ბინძური პირი გამოირეცხე, როდესაც ივანიშვილზე ხმას ამოიღებ.